2000 წელზე მეტი გავიდა, რაც უფალმა იესო ქრისტემ მოიტანა დედამიწაზე სწავლება, მადლი და ძალა. საღვთო სიყვარულიდან, რომელიც მან მოიტანა და რომელიც ჩვენსკენ არის მომართული, ვიღებთ ძალიან მცირეს. ნაკლებად ვეძებთ მას, ნაკლებად გვაქვს მისი იმედი. იმედს ვამყარებთ ჩვენს ადამიანურ ძალებზე. ამიტომაც ვიტანჯებით. სიყვარული არის საღვთო სიყვარულის ანარეკლი ადამიანში, რომელიც ჩვენში ჩადო ღმერთმა, როცა ქმნიდა ადამიანს. ეს სიყვარული მარადიულია, არასდროს არ კვდება. ის ფერს უცვლის ცხოვრებას და შევყავართ ახალ ცხოვრებაში. და ეს სიყვარული ყველაზე მეტად გამოავლინა უფალმა იესო ქრისტემ. ნუ ვიქნებით დამწუხრებულნი. ყველა ადამიანს შეუძლია უფალს მიართვას ის ძღვენი, რომელიც მიიტანეს მოგვებმა. ეს ყველაფერი არის ჩვენში. მაგრამ ეს ყველა თვისება ჩვენში უნდა გაიხსნას მუდმივი შრომით, ძალისხმევით, ცხოვრების გამოსწორებით და იმ მადლის და ძალის შეწევნით, რომელსაც გვაძლევს ჩვენ უფალი იესო ქრისტე.